იგოთის უღალკახელზე სამძებრო სამუშაოები გრძელდება. მაშველები ორ ადამიანს ამ დრომდე ეძებენ. გუშინ ჩამოწოლილი მეწყერის შედეგად მაგისტრალზე გადაადგილება ისევ პარალიზებულია. უღალკახელზე მოძრაობა მხოლოდ შემოვლითი ჭია თუ რა საჩხერის გზით არის შესაძლებელი. ადგილზე მობილიზებულია სპეციალური ტექნიკა და მიმდინარეობს გაწმედითი სამუშაოები. მიმდინარე სამუშაოებს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ხელმძღვანელობს. Რამდენიმე საათიანი ძებნის შემდეგ მაშველებმა რესტორან რიკოტულადან კიდევ ერთი გარდაცვლილი ცხედარი ამოიყვანეს. შუახნის მამაკაცი სავარაუდოდ გზის პირა რესტორანში მუშაობდა. ჩამოწოლილი მეწყერის დროს მან გარეთ გამოსვლა ვერ მოასწრო და ადგილზე დაიღუპა. პირველადი მონაცემებით მეწყერს რიკოტის გვირაბთან 4 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. ორ დაკარგულს კი ამ დრომდე ეძებენ. პრობლემები შეექმნა მოცეკვავეთა ანსამბლს, რომელიც თბილისიდან ბულგარეთში მიდიოდა. თუმცა საბედნიეროდ არც ერთი მათგანი არ დაშავებულა. ბავშვების გამოყვანა სამაშველო სამსახურის თანამშრომლებმა დროულად მოახერხეს. ოთხი გომი მუშაობდა თბილისის შინაგან სამინისტროს საგანგებო მართვის დეპარტამენტთან ერთად. წუხელის ღამის 3 საათის შემდეგ მიმდინარეობდა გვამების ამოყანა, რაც ამ ეტაპზე დასრულებულია. მიმდინარეობს სამძებრო სამუშაოები, სავარაუდოდ შეიძლება ფერმი კიდევ არის. ბავშვები სასწრაფოდ ჯაჭვი შეიკრა მძღოლების და ხელში აყვანილი გავიყვანეთ. სამშვიდობოზე გამოვიყვანეთ. მაგრამ მიდეკეთ ერთ 6 საათი მაინც რომ ჩაიკეთა გზა იქ ორივე მხრიდან და ვერ გავიყარეთ ბავშვები. ხო, რავინ დაშავებულა? ბავშვებიდან არავინ არ დაშავებულა. აქ რესტორანი იყო და მომსახურე პერსონალი დაშავდა. ჩვენ მოგვიყვანეთ აქ მუშაობა რა. მე ხო წემოდი, ბიჭები რა, გამოდიო, წამოდიო რა, შეიძლება არ გამოვიდა და იყო. მავარაუდებია, მავარაუდებია, ან წაიღო ხალმა, ან მანდარი უნდა მოთხოვოთ ახლა მანდარი. გუშინდელის ტიქის შემდეგ სპეციალური ტექნიკით მუშაობა ამ დრომდე გრძელდება რიკოტის უღელტეხილთან. დაზიანებული ცენტრალური გზის გაწმენდა და ტრაქტორების საშუალებით ხდება. ამოყვანილია მეწყერში მოყოლილი ავტომანქანები. სურამისა და ხაშურის მცხოვრებლები წყლის დონის დაწევის შემდეგ ბინებში შეტანილი ქვაღორღის გადანაც ცდილობენ. განადგურებულია მოსავალი და ხუცილია შინაური ფრინველი და პირუტყვი. დატბორილია ასევე სავაჭრო ობიექტებიც. ლანაირად გაუბედურდა სულა მოსავალი სადარი წყალი ამოსული ხეივნებზე სუისა დაანგრეულია სახლი. ყოლები ავყარეთ ეხლა რომ წყალი როგორმე გარეთ კედლები დავანგრიეთ, წყალი რო გამოვიდეს. წამოვიდა წყალი რაღაც გორასავით, გადმოდიოდა სულ მთელ მოსახლეობაზე, აი აქ კრიშებზე გადადიოდა მაღლიდან წყალი. აი აქ სულ მთლად წაგვიღო ერთიანა, დაგვინგრია ყველაფერი, დაგვაქცია, აღარა ვარგივართ ადამიანებად. თბილისის ენაკი ლესელიძის საავტომობილო გზის დაზიანების გამო ავტოტრანსპორტის მოძრაობა გომის საჩხერე ჭიათურა ზესტაფონის გზის გავლით ხორციელდება. გზის გაწმენდით სამუშაოებს პირადად დაკვირდება რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი. რამაზ ნიკოლაიშვილმა სპეციალური თათბირი გამართა, სადაც განხილული იქნა ის ალტერნატიული გზები, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში ტვირთების გადაზიდვას პრობლემები არ უნდა შეექმნას. ყველა სამსახური მობილიზებულია. აბსოლუტურად ყველა სამშენებლო ობიექტები გარშემო რაც იყო ამ რეგიონთან ახლოს გაჩერებულია და ეს კომპანიები გადმოყვანილია და გამოსროლია ამ მიმართულებაზე და გადანაწილებული აქვს უბანუბან. გვაქვს ძალიან სერიოზულად დაზიანებული უბანი, ეს არის გვირაბთან შემოსასვლელი, სადაც საბოლოო ჯამში ქონდა მსხვერპლი. მე მინაკითხავთ, რომ წყალი სამწუხაროდ რომელიც მოედინება მთებიდან, ეხლა გეოლოგები ამსაკეთს სწავლობენ, ჯერ არ შეჩერებულა, რაც თავისთავად გზებს ხიფას უქმნის. სიტუაციის შესასწავლად ადგილზე თბილისიდან უკვე ჩავიდნენ გეოლოგების ჯგუფი. მათ პირადად მოინახულეს მდინარის ხეობები და სიტუაცია შეაფასეს. სპეციალისტების თქმით, ხეობაში მეწყერის ჩამოსვლის საფრთხე კვლავ არსებობს, თუმცა სიტუაცია კონტროლს ექვემდებარება. ნაწილობრივ უკვე აღდგენილია ელექტროენერგიის მიწოდება სურამსა და ხაშურში. ადგილზე აღდგენითი სამუშაოები ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ის ბოლოსთვის შევესწრებით, რომ თავიდან ბოლომდე თელის როგორც სურამი, ასევე ხაშურის რაიონი იყოს ჩართული და ამავდროულად უკვე დასავლეთის ხარეც პირველი სოფლები იქ უკვე გადადის იორთა, სადაც დაზიანება ყველაფერი აღმოფხული. გეოლოგების ჯგუფთან ერთად სანგებო სიტუაციის დეპარტამენტის წარმომადგენლები მორიგეობენ, თუ მოხდა მდინარის გადაკეტვა ამ პირიქით წყალმა მოიმატა, რაციების საშუალებით დაუკავშირდებიან, რომ ამ კრიტიკულ ზონაში მოხდეს ამ სალიკვიდაციო სამუშაოების დროებით შეჩერება და ხალხის გაყვანა. გადაუღებელი კოკის პირული წვიმების შედეგად მიყენებული ზარალის ზუსტი ოდენობა უცნობია. შიდა ქართლის სამხარეო ადმინისტრაციაში უკვე შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც სტიქიისგან მიყენებულ ზარალს დაითვლის და მოსახლეობას შესაბამის დახმარებას გაუწევს. რეგიონში კი საფუძვლიანი სამუშაოები ზარალის ზუსტი დათვლის შემდეგ დაიწყება.
მეწყერში მოყოლილი 203-მდე ავტომობილი 4 დაღუპული და 2 დაკარგული რიკოთის უღელტეხილზე ძლიერი წვიმის გამო რამდენიმე ადგილას ჩამოშლილმა მეწყერმა და მოვარდილმა ღვარცობმა გზის სავალი ნაწილი დაფარა ავტომაგისტრალს ძირი გამოუთხარა და ასფალტის საფარიც დააზიანა სტიქის ადგილზე სამძებრო და სამშველო სამშობი მთელი ღამის განმავლობაში მიმდინარეობდა და მეწყრილ რიკოთის უღელტეხილზე წუხელ ხელისუფლების წარმომადგენლებიც ჩავიდნენ Rikotis uğaltıxılze muzdrobam teli ghamis ganmalobashi paralizebuli iqo. Ramdenime dghiani gadaugebeli tsvimis shedegat meçqeri chamoçva. Movardneli ghvartsopi restoran Rikotulashi shevarda. Restoranis mepatrone da tanamshomlebi chamoçelma meçqerma khramshi chaidana. Tamas gagnidze da sami tanamshomeli adgilze daiqupa. Mashvelobma tsxedrebi ramdenime saatiani zebnis shemdeg dinaris suramuladan da chamoshili Nikoldis nangrevebidan amoiqanes. Mashvelobma 6-dan 4 spovna gushinme moaxerxes. Sagovida teli miaghvari. Ну, теле, вот хоть сам его сажает, хоть. Ну, раз радрешия, ну, телефон механевис цайго. Тали ღამის განმავლობაში ადგილზე მობილიზებული იყო საგზაო დეპარტამენტის სპეცტექნიკა და საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლები. მეშვეობა მეწყაში ჩარჩეული ავტომანქანებიდან ქალებისა და ბავშვების დროულად გამოყვანა მოასწრეს. უაცრად ჩამოწოლილი მეწყერი იმდენად ძლიერი იყო, რომ რამდენიმე ავტომანქანა და სამგზავრო ავტობუსი მდინარე სურამულას ხევში ჩაიტანა. საბედნიეროდ მომხდარი შედეგად არავინ დაშავებულა. Მანქანები გათავისუფლებულია, მასოფლები ხალხი გადაყვანილია, სურალანი არაფერი არ არის საშუალება. დაიწყო სოტყვაზე, დაიწყო თითქოს დინარო მოდიოდაც და ხეობი ცუოდა გზებზე, გზაზე ჩახერგა 3-4 მონაკვეთი რიკოთის გვირაბის შემოვლით გზაზე, ზემოთ უმაღლესი სარტილია ამ უღელტეხილი, სადაც კოშკი დგას. სიტუაციას მთელი ღამის განმავლობაში საპატრულო პოლიცია აკონტროლებდა. ორივე მიმართულებით მოძრაობა მთელი ღამის განმავლობაში პარალიზებული იყო. მგზავრებს უკან დაბრუნება საჩხერის გავლით მოუწიათ. რიკოთის უღელტეხილზე ჩარჩენილი მგზავრები რამდენიმე საათის შემდეგ სრულად გამოიყვანეს. შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდნენ შიდა ქართლის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი. განვითარებული არის მეცხერი რამოდენიმე ადგილზე რიკოთის უღელტეხილის მონაკვეთში, ხაშურში და სურამში. გარდა კატასტროფული მდგომარეობა, იმიტომ რომ სახლებში არის წყალი შეშევარდნილი, ამ წუთისთვის მობილიზებულია ყველა მუნიციპალური ცოცხალი ძალა, ასევე ტექნიკა. დიდმა ნალექმა ხედავს სერიოზული პრობლემები შეგვიქმნა რიკოთის ორგანიზაციის მისასვლელთან. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე მოახერხა და შემოუთგზიდან აბსოლუტურად მთელი ტექნიკა ჩამოყვანილია და ხედავთ, რომ ორივე მიმართულებიდან გაწმენდის სამუშაოები მიმდინარეობს. ძლიერი წვიმის შედეგად დაგდებულმა მდინარე სურამულამ ხაშურის სურამი და ჩუმეთელეთიც დატბორა. წყალი საცხოვრებელ სახლებში შევარდა, დატბორილია სარდაფები და საკარმი დამონაკვეთები. ადიდებულმა მდინარე სურამულამ ელექტროგადამცემი ხაზებიც დააზიანა. შემთხვევის ადგილზე პირადად ჩავიდა პრემიერ-მინისტრი ნიკა გილაურის განცხადებით, მოძრაობა დასავლეთის მიმართულებით რამდენიმე დღეში აღდგება. დროებით გაიხსნება რიკოთის გვირაბი, მგზავრებს კი გადაადგილება დროებით ჭიათურა საჩხერის გავლით მოუწევთ. ნაწილი მოძრაობის იქნება ამ არსებული გზით და ნაწილი გადავა საჩხერის გზით. 2-3 დღე დაჭირდება მისთვის, რომ სრულად აღდგეს მოძრაობა არსებულ უღელტეხილზე. გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ ამ ეტაპზე უკვე აბსოლუტურად ფლინად გაწმენდილია და არც ერთი მანქანა ჩარჩენილი არ არის იმ ადგილებში, სადაც შეიძლება და ჩარჩენილიყო. რიკოთის უღელტეხილზე გაწმენდითი სამუშაოები უკვე დაწყებულია, დასავლეთის მიმართულებით გადაადგილება კი მხოლოდ შემოგვიტი გზით არის შესაძლებელი.